ტელეფონი, რომელსაც აი ეს რაღაცა აქვს, არის შემორჩენილი. ნუ ისე იყიდება კიდეც ეხლა, ოღონდ უფრო განვითარებული არის. დაახლოებით როცა ტექნიკა იყო აი ახალი შექმნილი, ესენი იყო აი სიმღერას უკრავდნენ. ხმა არ ვიცი საიდან ისმის. ხან რომელი სიმღერაც გინდა უნდა დააჭირო კნოპკებს, უნდა აუწიო ასაწევ და ეს უნდა გადაწიო, განვაწიო. ეს უნდა დაატრიალო, ეს იტრიალებს. აი ესე. ასეთები აქვთ იმას, ვინც იყო, ვინც შეინახა ესა. 1080 რომელიღაცა წლებიდან რომ შეინახა, აი მაშინ იქნებოდა ეს. აი ესე იკეთებენ. რა ქვია იმას? ნაუშნიკებს. ეს ვიდეო გადასაღებია, უნდა გადაიღო ბავშვებს, აი მაგალითად ჩვენ ბაღში გვაქვს, მოდიან ხოლმე და ესე ვიღებთ ხოლმე, ერთი კაცი იღებთ ხოლმე და ერთი გოგოც. ეს არის ამის კლავიატურა და ეხლა როგორც კომპიუტერი მასზე მუშაობს ეს, ოღონდ აი აქ უნდა ჩარტო ესე ფურცელი და დააჭერ, დააჭერ, დააჭერ და იწერებ. ეს არ ვიცი მე რა არის. საერთოდ არ ვიცი. ეს შეიძლება და ყოფილიყო აი უპირველესი რადიო. ეს მარტო არ ვიცი. დაახლოებით 1990-იანებში კინოებს იღებდა აი ესეთი აპარატი. არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ვიცი. ადრე ესეთი პატარა ქონდა ჩემ ბებოს და ჩემი მამიდას ზეიმი ჩანდა. პატარაობის ზეიმი. ეს არის დისკი. ისე ამბებს ეხლა აღარ გამოიყენებენ. ესენი გამოიყენებოდა ძველად, როდესაც კომპიუტერი ჩაერთვა ჭირდებოდა. ეხლა არის ჩვეულებრივი მრგვალი დისკები. ამაში რო უნდა ჩაწერო რაღაცეები. იყენებენ ეხლაც. მაგრამ ეხლა ესეთები არ არის, უფრო სხვანაირია. ან ერთი, ან ორი, ან სამი, ან ოთხი, ან ხუთი, ან ექვსი, ან შვიდი, ან რვა, ან ცხრა და ან ათი. საერთოდ აი ესეთი ტელეფონები უფრო ქონდათ აი დიდ ხალხს. პრეზიდენტებს ქონდათ, ან მსახიობებსაც ქონდათ და აი ვინც უფრო ცნობილი იყო, აი ცნობილი ვინც იყო, მაგებს ქონდათ უფრო განვითარებულები. ვისი სახელი გახსენდება ამ პრეზიდენტის, ამ მსახიობის, ვისაც ექნებოდა? ნუ ეს ეხლა არ ვიცი.